Მე გავესაუბრე დედას, მეტ პერსონალს, რა თქმა უნდა, მის ქირურგს, პედიატრს. ყველა მითხა, რომ სურათი დღეს დამაკმაყოფილებელია, ბავშვი სტაბილურია და პრაქტიკულად, ნუ უკვე შეუძლია მშობელს წაიყვანოს და სახლში მიხედოს. მინდა რომ მაქსიმალურად მობილიზებული ვიყოთ ყველანი, რომ ასეთ სახელმწიფო დაწესებულებებში, როგორიც არის საბავშვო ბაღი, აკლებად ხდებოდეს ასეთი გაუთვალისწინებელი სრულად, იმიტომ რომ ბავშვი ესე მარტივად არ უნდა ხტებოდეს ფანჯრიდან, არ უნდა ვარდებოდეს.